ქსოვილის გამძვრისა და პარლამენტის შენობის ტერიტორიაზე მიმდინარე აქციაზე კანონ დარღვევისთვის ადმინისტრაციული წესით დაკავებულია 14 პირი. ისინი წინასწარი დაკავების იზოლატორში რჩებიან. დღეს დილიდან მოინახულეს აღნიშნული პირები ადვოკატებმა, მათთან იმყოფებოდა ასევე სახალხო დამცველი. ომბუდსმენი პირადად გაეცნო დაკავებულების მდგომარეობას. ლევან იოსელიანის განცხადებით, ომბუდსმენის აპარატი აგრძელებს მუშაობას და ექნება შესაბამისი რეაგირება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სულ გუშინ 18 პირი დააკავეს, მათგან 4 გვიან ხელწერილის საფუძველზე გაათავისუფლეს. მოვინახული 6-ვე საუბრე, ორი მათგანი მიუთითებს ფიზიკურ დაზიანებებზე, რაზეც ახსნა განმარტებას ასრულებს ჩვენ წარმომადგენელი და შესაბამისად ჩვენ ამ ინფორმაციას გადაუგზავნით სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს და მივადევლებთ თვალყურს ამ გამოძიების პროცესს. აქ მონახულებული 6 ადამიანისგან ორი მიუთითებს, მაგრამ აქედან ერთს ეტყობა ფიზიკური დაზიანება სახეზე. მეორე თვითონ ამბობს, რომ არ მეტყობაო დაზიანება, მაგრამ ეს დაზიანება მივიღეო. აქედან მე მივდივარ დიღმის იზოლატორში, სადაც ასევე 8 პირია დაკავებული და მათაც პირადად შევხვდები, დიახ, მათ შორის პირადად შევხვდები და გავესაუბრები. მე მინდა, რომ მათგან პირველ წყაროდან მქონდეს ინფორმაცია, რა გარემოებებში მოხდა მათი დაკავება, ის ვინც მიუთითებს ფიზიკურ დაზიანებებზე, რა გარემოებში მოხდა ეს ფიზიკური დაზიანებები და ასე